ორი ჩამოუყალიბებელი და შეუმდგარი ადამიანი. ამ ვიდეოთი ახალი სერიალის განხილვას ვიწყებ. 2026 წლის Disney-ის თურქული სერიალი. ჯამში 8 სერიისგან შედგება. სერიალის სახელია ჩვენ არაფერი დაგვემართება. დაახლოებით პირველი 10 წუთის განმავლობაში ვერ ხვდებოდი რატომ მირჩია ჩემმა მეგობარმა ეს სერიალი. სრულიად ბანალური, უინტერესო მეჩვენა, თუმცა პირველი წუთების შემდეგ საკვანძო მომენტიც გაიხსნა. ლალი და აქტანი ერთმანეთს შეხვდნენ წვეულებაზე, სრულიად არასახარბიელო ვითარებაში. ჯერ ის ვერ გავიგე აქტანი რატომ გაეკიდა ლალის და მერე ის დამრჩა გაუგებარი ლალი რატომ უსმენდა საერთოდ. რაც იყო და როგორც იყო, ერთმანეთს ნაპერწკლები ესროლეს. და აქ უკვე აღმოჩნდა, რომ ლალი რამდენიმე დღეში ქორწინდება. პირველი რაც გავიფიქრე, ბარიში არ იყო კარგი ადამიანი და ვერ აგრძნობინებდა თავს ნამდვილ ქალად, არც წვეულებაზე ახლდა, იქნებ ძალადობდა კიდევაც, თუმცა სულ მალე დავინახე, რომ პირიქით ძალიან კარგი ადამიანია. წვეულებიდან გვიან ღამით დაბრუნებულ საცოლეს, რომელმაც იმ წვეულებაზე მისი ნაჩუქარი სამეჯური დაკარგა, სისხამდილით იმავე წვეულებაზე გაცნობილი ბიჭი უგზავნის 27 შეტყობინებას. საქმრო არ ხსნის და პირდაპირ აწვდის ტელეფონს, რომ თავად ნახოს. პირდაპირ ვამბობ, რომ მე ამას ვერ ვიზამდი, კი არა და არ ვიზამდი. ყველანაირი არგუმენტი საფუძველი ჰქონდა იმისა, რომ შეტყობინებები გაიხსნა, თუმცა წამიერადაც კი არ გაუვლია გულში მსგავსი რამ და არა იმიტომ, რომ მისთვის ლალი უმნიშვნელოა, პირიქით. რა თქმა უნდა, საქმროს ხომ არ დაელოდებოდა პირველი ავარდა და შევარდა აქტანთან სახლში. ბარიშმაც ნახა ბინა და დამშვიდობების დროს აქტანის მაჯაზე ის სამაჯური დაინახა, რომელიც ლალიმ დაკარგა. უსიტყვოდ წავიდა, გაგიჟებული ვარ, წარმოუდგენელია ამის მოთმენა, ამხელა თავშეკავება. ეს ჩვენი ნაპერწკლებ გაცვლილი წყვილი კვლავ გადაიკვეთა ერთმანეთთან, რა თქმა უნდა ისევ წვეულებაზე. ამჯერად ლალის გოგონების წინა საქორწინო წვეულებაზე, საიდანაც ერთად აღმოჩნდნენ ქუჩაში. ვიტყოდი არაფერი მომხდარა მეთქი, მაგრამ ამ ყველაფერს არაფერი როგორ ვუწოდო. მოკლედ ლალის სახეზე აწერია, რომ დაქორწინება არ სურს, არც საქორწილო საკითხებში იღებს მონაწილეობას, ქორწილის წინაღამით დაქალს მიადგა აცრემლებული თვალებით, როგორ გიჟდება აქტანზე, აქტანის შეტყობინება მას არ დააყოვნა, ქორწილი ჩაშალეო. ქორწილი ლალიმ ვერ, მაგრამ ბარიშმა ჩაშალა. ისე მშვიდად, ისეთი სულ გრძელობა გამოიჩინა, თუმცა მართალია, ასეთი მეორე ნახევარი არც გინდოდეს გვერდით ადამიანს. მაგრამ მაინც რთულია მსგავსი გადაწყვეტილების მიღება და თან კიდევ იქეთ ლალის გრძნობებსა და ემოციებზე რომ ფიქრობდა. თუ გინდათ ტოქსიკური მიწოდეთ, მაგრამ ორივეს გავწიხლავდი ბარიშის ადგილას. ძალიან მზრუნველი, გამგები, თბილი ბიჭია და ასეთ მოქცევას ნამდვილად არ ემსახურებდა. ორი ჩამოუყალიბებელი და შეუმდგარი ადამიანი. სხვისი ცხოვრება სათამაშოდ მიაჩნიათ. ჯერ კაცი რომ ხარ, კაცი რომ გქვია და იცი გოგო დაოჯახებულია, საქმრო ჰყავს, საკმარისი კაცობა უნდა გიყოს, უკან დაიხიო და მისგან დისტანცირდე, თავგზა არ უნდა აუბნიო. გოგოს კიდევ თუ არ უყვარდა ვინ აძალებდა დაქორწინებას. არ უნდა მიიღო მსგავსი გადაწყვეტილება, თუ ბოლომდე დარწმუნებული არ ხარ. ძალიან დიდი უპატივცემულობაა პირველ რიგში საკუთარი თავის და შემდეგ იმ ადამიანის, ვის წინაშეც პირობას დე. თან საერთოდ არ იცნობენ ერთმანეთს. არანაირი ურთიერთობა არ ქონიათ, ძალიან იმპულსურები არიან. მათ შორის რომ ყოფილიყო დიდი ხნის ნაცნობობა, წარსული ურთიერთობა, კიდევ მესმის, მაგრამ ეს რაც დავინახე, ჩემთვის დროებითი აღტაცება უფროა, ვიდრე ნამდვილი სიყვარული. გამომივიდნენ ახლა ეგენიც წარიელი და ნესტანდარეჯანი. მოკლედ, ამ ორის ქცევა სრულიად ამორალურია და არ ვიცი ახლა დანარჩენი სერიები რა მოტივით უნდა გავაგრძელო. ვაუ, რა მაგარი წყვილია და რა მხილ ქიმია მათ შორის. მე ნამდვილად ვიცი, რომ როგორც წყვილს ამ რეზით უყურებ, შემეცვლება თუ არა დამოკიდებულება, ეს უკვე აღარ ვიცი. ვინც უკვე ნახეთ, გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები, მხოლოდ პირველი სერიის მიხედვით, ვისაც ჯერ არ დაგიწყიათ, ჩაუჯექით ქართულად გახმოვანებულს კინომიღმაზე. მადლობა რომ მიყურეთ, გამომიწერეთ და მადევნეთ თვალი.